აქცია ნაციონალური მოძრაობის წევრი, რომელიც სამწუხაროდ დაიშალა. უქმდება დაუფლდა უფრო სწორად ფრაქცია მაჟორიტარები, ფრაქცია ნაციონალები და ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატებს რო ვაქვთ შექმნილი. ოპოზიცია. ხო, ფრაქცია ოპოზიციას. შეიქმნა ახალი ფრაქცია უმრავლესობა, რომელშიც უკვე გაერთიანებული არის 14 კაცი. ეხლა ვარ დათო რაზმაძის ფრაქციაში ახალ უმრავლესობაში. კი. ფრაქცია უმრავლესობაში. მე არ მქონია ყველასთან შეხვედრა, მოხდა ისე, რომ ზოგი არ ბრძანდებოდა იმ დღეს, არც არის ეს სავადებულო და ვისაც შევხვდი, მათ შევთავაზე და ნუ მერე ვინც გაიგო, იმათ ამდვილად გული დასწნათ რამდენიმე ადამიანს და ისინიც გაერთიანდნენ მერე. ფრაქცია დამოუკიდებლები ისევ რჩება? კი, ისევ რჩება. და კოალიციაში ხო არ ერთიანდება მომავალ ფრაქცია უმრავლესობასთან? ვნახოთ, ჯერჯერობით უბრალოდ. აპირებთ. ვნახოთ. სავარაუდოდ მოიაზრება დამოუკიდებლები ჩვენს კოალიციაში და შეიძლება კიდევ ერთი ფრაქციაც. არის ფრაქცია უმრავლესობის დოკუმენტაცია ჩემთან, არის ფრაქცია ერთობა და ფრაქცია მამულიშვილი. ეს არის თავისი პირადი სურვილით გაკეთებული, ანუ დაწერილი განცხადებები, რომლებიც ჩემთან შემოვიდა გასახილად. ხომ არ იქნება საკრებულოს თავმჯდომარის და მისი მოადგილის ცვლილების საკითხი დაყენებული? დროთა განმავლობაში ეგ საკითხიც და იყო საუბარი საერთოდ ამ თემაზე? ამ ეტაპზე არ ყოფილა, მაგრამ ალბათ დარჩა. ეგ არის მოკლე რომ აღნიშნული წესრიგი იმუშაობს მხოლოდ ჩემ სახელით არ.